დავით, შენ ამე მოგიგია ეგეთ. აღიარება გაქვს რამე ტიტული. არანაირი. მარცა თევზაობაში არა გაქვს. ბავშვობაში მოვიგე ლუის კორვალანის სახელობის. ლუის კორვალანი იცი ვინ არის? წამალი მგონია. ჩილეში პინოჩეტი რომ მოვიდა, ხელის უკვეში. ვინც დახრიტა? ვინც დახრიტა? ის იყო ლუის კორვალანი. და ჩვენ საბჭოთა ბავშვები ყველა დახრეტილს რაღაცნაირად გულშემატკივრობთ. მივაგებდით პატივს. რაში იყო შეჯიბრი? სანამ და ასფალტზე ხატვაში. რა დახატე? ამოჭიჭკნე ერთი წამ. დავიწყეთ იქიდან რომ ასფალტი ცოტა იყო მაშინ. ეხლა არის ასფალტი გასისინებული. კი და ვინ მიგიშ? მაშინ ეს. სორი სიზინ. ზედაპირი ცოტა იყო. ამიტომ მონაწილე ანუ რეალურად ხო ორმოში ხატო. მაგაზე იყო გათვლილი რომ ორმოში ხატოში არა ორმოში ჩახატვა. ხო და მე სწორი ადგილი შემხვდა ფოტოშორის და მაგის ხარჯზე მოიგე? აა დაუხატე ხატო დიდათ არ მე ესე რა ქვია. ხელგეწიფება. მაგრამ დაკუზული დიდას ყოფნა შემეც. მაშინ იყო პერიოდი. ანუ ის რო არის, ეს ზეთი ტილო, ეს იყო ცარცი ასფალტი. კი, ასფალტზე ხატვის კონკურსი ისეთი ამჯილდოში რა, ამჯილდოში რა იგულისხმებოდა. სიგელი. მეტი არა, რაღაც ფასეული არაფერი? სიგელი. სიგელია ფასეული. სიგელი და დირექტორმა ხელი ჩამომარტა. ასფალტიანი ხელი ჩამოარტა. შეგინა ცოლე ლაბაძე როგორ ასახელე. ხო და რა დახატე რა? დედამიწა და მტრედი. ვიღილობა მე დედამიწას რა დახატვა უნდა? წრეს თუ კარგად ხატავ ეგ არის. ოდნავ თუ გეოგრაფია იცი, კონტინენტებიც არ გაგიჭირდებოდა. მტრედი იქვე გვერდზე ორმოს რო დავხედე, აი ძალიან გავდა ნისკარტის დამატებას. გაფერადეს. მარტო ნისკარტი გავუკეთე? შევათეთრე. და ჩაზნექილი ბარელიეფი გამომივიდა მტრედისთან და ყველა ძალიან მოიწონა. ხო, სხვა ბავშვებს რა ნახატები ჰქონდათ? დედამიწა და მტრედი. ოღონდ ორმოებში არ გაუმართლა. იმიტომ რომ გითხრეს რომ დედამიწა და მტრედი ნახატეთო. არა, ისეთ რამე დახატეთო აი მშვიდობას რო. ნიშნავდეს. მა დედამიწაზეო თან. არა, მაგალითად დედამიწა დაფნა. სვანე ის არ მქონდა ცარცი. დაფნა ვეძახადე, თორე მაგასაც მივახატავ და შეიძლება პირველ ადგილზეც გავსულო. შეიძლება ჩილეში გაეგზავნე. პირველზე არ გახვედი? არა, სი. აბა პირველზე ვინ გავიდე? ყველას მოგწესში. აბა რა დაიბრალე? ეგი არა. ისეთ ბიცეს რო ახლოს იდგა. ხატავ ხატია. ნახატ თან.